მოგესალმებით. მინდა თითოეული ჩემი თანაგუნდელი სახელით გადმოგცეთ ჩვენი სათქმელი 26 მაისთან დაკავშირებით. 26 მაისი უმნიშვნელოვანესი თარიღია ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. დამოუკიდებლობა იყო და არის საგადმოაზრონე ქართული საზოგადოების ერთ-ერთი უმთავრესი საზრუნავი. ჩვენ ეს დღე მივიღეთ დიდი ბრძოლის შედეგად, რომელსაც დღეს შენარჩუნება სჭირდება. 1918 წლის 26 მაისისთვის ქვეყანა მზადება ილია ჭავჭავაძის მუხჩაოხრელი შრომით, მე-19 საუკუნეში ეროვნულად მოაზრონე საზოგადოების ჩამოყალიბებით დაიწყო, რამაც საბოლოოდ მოიტანა ჩვენი დამოუკიდებლობა რუსული იმპერიისგან. შემდეგ იყო ალბედითი 1921 წელი. კვლავ რუსული იმპერიის კლანჭებში აღმოჩნდა ჩვენი ქვეყანა. თუმცა არასდროს შეეგუებია ქართველი ხალხი მონობას. იბრძოდნენ ხმლით და კალმით, აშკარად თუ შეფარვით. 1989 წლის 9 აპრილის თავგანწირვამ სული შთაბერა 1991 წლის 9 აპრილს და საქართველოს პირველმა პრეზიდენტმა საქართველოს დამოუკიდებლობა გამოაცხადა, რამაც საბოლოო ჯამში 26 მაისი დააბრუნა ქართულ რეალობაში. მშვიდა ცხოვრება არ ეწერა და არ უწერია ჩვენს ქვეყანას. მტერი ვერ ისვენებს, როცა მის გვერდით დამოუკიდებელი ერები აგრძელებენ არსებობას. რუსული იმპერიალიზმი მძვინვარებს უკრაინაში. იხოცებიან უდანაშაულო ადამიანები, ქალები, ბავშვები, მათ სისასტიკეს საზღვარი არ აქვს. საფრთხე ჩვენს დამოუკიდებლობასაც ემუქრება. კვლავ საჭიროა ერთად დგომარათ ამ მტერს, არ დავუთმოთ და მომავალ თაობას ღირსეულად გადავსეთ სისხლის ფასად დღემდე მოტანილი სუვერენიტეტი. წამს და მჯერა, გმირული სული თითოეულ ქართველშია, რომელიც ჰქონდათ ჩვენს ღირსეულ წინაპრებს, ივანე ჯავახიშვილს, მერაბ კოსტავას, ზვიად გამსახურდიას, ჟიული შარტავას და ბევრ ქართველ გმირს, ვინც თავი არ დაუხარა მტერს და ამაყად მოიტანა დღემდე დამოუკიდებელი საქართველო. ახლა კი ჩვენი ჯერია. ჩვენს თაობასაც მართებს თქვას თამამი სიტყვა და ღირსეულად დაიცვას საკუთარი ქვეყნის სახელი. გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. იმედია, მომავალ წელს ამ დღის მოლოცვას სოხუმიდან შევძლებთ.